ღირებულებები, რომლებიც შეეხებოდა სიმბოლურ ფასად ერთლარად მესაკუთრეებზე სახელმწიფო ქონების გადაცემას. მოთხოვნილზე პასუხი არ გავცა პრეზიდენტის ადმინისტრაციამ. Იძულებული ვიყავით ადმინისტრაციული კოდექსით გათვალისწინებული უფლებით გვესარგებლა და გაგვესაჩივრებინა ერთჯერ და ზედა ინსტანციაში და მივმართეთ პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროს, სადაც ანალოგიურად არანაირი პასუხი არ მოგვივიდა და იძულებული გავხდით, რომ მიგვემართა სასამართლოსთვის. სასამართლომ 5 თვის თავზე ჩანიშნა აღნიშნული პროცესი, დღეს იყო მოსამზადებელი სხდომა, მხარემ გამოაცხადა მზადყოფნა იმისი, რომ მოგვაცნობდა აღნიშნულ საჯარო ინფორმაციას, ოღონდ მათ დასჭირდებოდათ ამისთვის სადღაც დაახლოებით ერთი თვე. Ну, შევთანხმდით იმაზე, რომ 26 დეკემბერს განახდება სასამართლოს ხდომა და მხარე წარმოადგენს დეტალურად თავიდან ბოლომდე ჩვენს მიერ მოთხოვნილ ინფორმაციას. Და შესაბამისად, შემდგომში უკვე ჩვენს მიერ მიღებული ინფორმაცია მას მედიისთვისა და საზოგადოებისთვისაც უკვე თანანათელი იქნება და საჯარო იქნება. სამწუხაროდ ეს ინფორმაცია არ არის საჯარო, მიუხედავად იმისა, ყანთ უნდა იყოს საჯარო, იმიტომ ვალდებულები არიან, რომ ეს ინფორმაცია გამოქვეყნდეს, ვერსად ვერ მოვიძიეთ ჩვენ, ვერც ვერ მოვიძიეთ, იმიტომ არ არსებობს რეალურად არ არის გამოქვეყნდეს და აი ამიტომ მოვითხოვე ჩვენ აღნიშნული ინფორმაცია და იმედს ვიტოვებ, რომ ეს ინფორმაცია პრეზიდენტის ადმინისტრაცია თავის პირობა შეასრულებს და მოგაწვის აღნიშნული ინფორმაციას.